ამიერიდან მოსახლეობას საკრებულოს დეპუტატებთან შესახვედრად ყოველკვირეული გრაფიკი ექნებათ. საკრებულოს თავმჯდომარის ბრძანებით აღნიშნული გრაფიკი უკვე დეტალურად გაწერილი და დამტკიცებულია. საკრებულოს დეპუტატებს მოსახლეობასთან შესახვედრად ყოველკვირეული რეჟიმი ექნებათ. კონკრეტულად იქნა განსაზღვრული გრაფიკი, რომელი დეპუტატი შეხვედრას რომელ დღეს გამართავს. ასევე განისაზღვრა სხვადასხვა სამსახურების ხელმძღვანელებთან შეხვედრის ციკლიც. ინიციატივა მიზნად ხელისუფლების გამჭვირვალე მუშაობას და ანგარიშვალდებულებას ისახავს. ჩვენ გვექნება ვებგვერდი, რომელიც თავიდან ბოლომდე ინფორმაციას მიაწვდის ყველა დაინტერესებულ პირს. იქნება ღია ნებისმიერი გაწეული პროექტი, ნებისმიერი გაწეული ხარჯი, ნებისმიერი გაწეული მომსახურება, რომელსაც საკრებულო უზრუნველყოფს და გამგეობა, იქნება ვებგვერდზე ატვირთული. ეს ძალიან შემატებად, მაგრამ მაინც ამას უზრუნველყოფთ ესეთი საკითხი. რაც შეეხება ბრძანებულებას, რომელიც ოთხ ბრძანებულებას მოეწერა ხელი, ჩვენ ვთქვით, რომ ჩვენი კარები ღია 24 საათი, არანაირი შეზღუდვა მოსახლეობას აღარ ექნება. ჩვენ ყველა დღე მივიღებთ გარდა ოთხშაბათისა მოსახლეობას, შეხვდებით. ეს განრიგის დამტკიცება, რომელიც ეხლა დღევანდელ დღეს განხორციელდა, გვაძლევს იმის საშუალებას თუ როგორ მუშაობს თითოეული საკრებულოს წევრი, საზოგადოებამ დააკვირდეს და მიიღოს შესაბამისი გადაწყვეტილება, რამდენად ადეკვატური არის მისი საქმიანობა იმ მანდატთან, რომელიც მოსახლეობისგან მან მიიღო და ჩვენ ვეპირებით, რომ გარკვეული ზედამხედველობა განვახორციელოთ აი ამ საქმიანობაზე და შედეგებს, რა თქმა უნდა, მედიას მივაწვდით მოგვიანებით.